რითი გეამაყება საქართველო და რატომ? გმირობით და დიდგორის ბრძოლით. კი ბატონო. კაი პასუხი იყო. რითი გეამაყება საქართველო და რატომ? ფეხბურთით. ფეხბურთით. რატომ? ევროპის ჩემპიონატზე გავედით და ვასახელეთ საქართველო. საქართველო გეამაყება? კი. რატო? რატო და ევროპის ჩემპიონატზე გავედით და სოფიოშიც გავად. მაგიტო გეამაყება საქართველო? დიახ. რაღაცა თურქებს და მონღოლებს და რუსებს რო კლავდით და რაღაცა არა, აი ეს რო გააკეთეს და გოლ, მაგიტო გეამაყება? ფეხბურთი, ხო. გო. არა, ეს ჯიგარია რა გინდა. მადლობა. ტიტოკზე ხო დაიდება? მაშ ტასო საქართველო რითი გეამაყება და რატომ? თავისი წესჩვეულებებით და ტრადიციებით. რომელი ტრადიცია გიყვარს? საერთოდ ყველა საქართველოს რაც გააჩნია. რომელი? ყველა. მაინც? ყველა. მაინც? ყველა. მაინც? ყველა. მაინც? ყველა. და თქვენ რითი გეამაყებათ საქართველო დაწერეთ ვიდეოს კომენტარებში. შენ ხო დაწერ კომენტარებში. მე ტრადიცია მიამაყება. რა თქმა უნდა. მე ტრადიცია მიამაყება.